მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. ჯორჯიან მანგანეზი დასაქმებულთა შრომის უსაფრთხოების პირობებს აუმჯობესებს. სესტაფონელმა მოზარდებმა საერთაშორისო კონკურსში ტენერიფეს ვარსკვლავები მონაწილეობის მიღება კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მხარდაჭერით შეძლეს. რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის პირველი საამქროს ყოფილი მექანიკოსის ამირან მაჩიტიძის შესახებ გიამბობთ. გამოშვების დასაწყისში გაგაცნობთ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გასული კვირის წარმოების მონაცემებს. გასული კვირის განმავლობაში ვარციხე ჰესის გამომუშავებულმა სიმძლავრემ 8575 მეგავატ საათი შეადგინა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზმა 17382 მეგავატ საათი ელექტროენერგია მოიხმარა. ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელმა კომბინატმა 4906 ტონა მანგანუმის კონცენტრატი აწარმოა. გასული კვირის განმავლობაში ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანამ ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატისგან 6580 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიიღო. კონტრაქტორმა საწარმოებმა ჯორჯიან მანგანეზ ჯამში 2588 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიაწოდეს. ფეროშენადნობთა ქარხანამ გასული კვირის განმავლობაში 2568 ტონა სილიკო მანგანუმი აწარმოა. ინდუსტრიული მაცნე რეგულარულად მოგაწვდით ინფორმაციას წარმოების მონაცემების შესახებ. ჯორჯიან მანგანეზი ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ყველა ობიექტზე მოაჯირებს ცვლის და თანამედროვე სტანდარტების მოაჯირების მონტაჟს ახორციელებს. სამუშაოებს ცენტრალური დამყვანი ფაბრიკის ტექნიკური ჯგუფი ასრულებს. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის საწარმოში დასაქმებულთა უსაფრთხოებაზე ზრუნვას განაგრძობს. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ყველა ობიექტზე აქამდე არსებული მოძველებული მოაჯირები იცვლება და თანამედროვე სტანდარტების მოაჯირების მონტაჟი მიმდინარეობს. მივიღეთ შესაბამისი მასალა, რათა გავაკეთოთ მოაჯირები. დავიწყეთ ჩვენ ამ კორპუსიდან და პერსპექტივაში გვაქვს, რომ აქ მიმდებარე კორპუსების სულ ყველა გაკეთდეს ლამაზად და ისეთნაირად, რომ როგორც შესაძლებელია უსაფრთხოების ერთიან წესებს. ცენტრალური დამყვანი ფაბრიკა სამთო წარმოების პროცესში ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს წარმოადგენს. აქ ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ფაბრიკა ფუნქციონირებს, რომელთაგან ერთ-ერთ სხვა ქარხნებიდან შუალედური პროდუქცია, მეორეს კი წერეთლის სახელობის მაღაროზე მოპოვებული ნედლეული მიეწოდება. ცენტრალური დამყვანი ფაბრიკა მნიშვნელოვანია ჯორჯიან მანგანეზისთვის და მით უმეტეს ეს ცეხი, სადაც ხდება დანარჩენი ფაბრიკებიდან ნარჩენი პროდუქტის, ანუ შუალედის დამუშავება და უკვე კონცენტრატად გადადგა. საუცილებელია იყოს დაცული პირველ რიგში უსაფრთხოების იზომები, რაც არის გათვალისწინებული საქართველოს კანონმდებლობით ყველა მუშა სამუშაო ადგილზე და ვაკეთებთ ზედაპირულად და აუცილებლად ვეცდებით, რომ ძალიან უმოკლეს ხანში მოვრჩეთ ის ყველაფერი სამუშაოები, რაც არის გათვალისწინებული ამისთვის. საწარმოში უსაფრთხოების ნორმების განუხრელი დაცვა მუშა მოსამსახურეთა ტრამვის შემთხვევების ალბათობას მინიმუმამდე ამცირებს და წარმოების პროცესს უფრო ნაყოფიერს ხდის. თუ სამუშაო ბაქანი შეადგენს 1 მეტრზე მეტს, მაშინ აუცილებლად ეს ბაქანი უნდა იყოს შემორაგული დამცავი მოაჯირით. აქ არის ამ წარმოებაში საკმაოდ მაღალი ბაქნები, დღევანდელი მოთხოვნებით შეიცვალა სტანდარტები და კეთდება მოაჯირები, რომელიც უზრუნველყოფილი არის დამცავი მექანიზმით, იმით რომ არის მყარად ჩამაგრებული, აქვს გარკვეული სიმაღლე, ეს არის 1.10 მეტრი. მოაჯირების მონტაჟის სამუშაოებს ცენტრალური დამყვანი ფაბრიკის ტექნიკური ჯგუფი ახორციელებს. ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის უსაფრთხოების სამსახურის მიერ გატარებული ღონისძიებების შედეგად საწარმოში უსაფრთხოების კუთხით არსებული ვითარება გაუმჯობესებულია. ზოგადი მდგომარეობა მთლიანად ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ყველა ობიექტზე არის გაუმჯობესებული, ეს არის სულ განახლებადი. ეს სფერო საერთოდ მოდუნებას, ერთ წუთიერ მოდუნებასაც არ კვატიობს, აქედან გამომდინარე ეს არის უწყვეტი და გრძელი პროცესი.
საწარმოში დასაქმებულთა უსაფრთხოების დაცვის მიზნით კომპანია ჯორჯიან მანგანეზი ძველი მოაჯირების დემონტაჟს და ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი კონსტრუქციის მონტაჟს ყველა ობიექტზე განახორციელებს. ეს კომპანიის მხრიდან მუშა მოსამსახურეთა შრომის უსაფრთხოების გაუმჯობესებისთვის გადადგმული მორიგი ნაბიჯია. საერთაშორისო კონკურსი ტენერიფეს ვარსკვლავების ზესტაფონელი პიანისტებისთვის წარმატებული აღმოჩნდა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზი ნიჭიერი მოზარდების მხარდაჭერას აგრძელებს და ამჯერადაც კონკურსში მონაწილეობის მიღება მოზარდებმა კომპანიის თანადგომით შეძლეს. ტენერიფეს ვარსკვლავებზე მიღწეული მორიგი წარმატება მათთვის შემდგომ კონკურსებში მონაწილეობისთვის ერთგვარი ტრამპლინია. კონკურსიდან კონკურსამდე ზრდისა და საშემსრულებლო ოსტატობის დახვეწის პერიოდი აქვთ და ამ მიზნის მისაღწევად მომავლის პიანისტები მაქსიმალურად იხარჯებიან. ახალგაზრდა ინსტრუმენტალისტთა საერთაშორისო კონკურსი ტენერიფეს ვარსკვლავები, რომელიც გაერთიანებულ ესპანეთში შემავალ კანარის კუნძულ ტენერიფეზე იმართება, ტრადიციულია. მასში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან წარგზავნილი ასაკობრივი კატეგორიების მიხედვით შერჩეული შემსრულებლები მონაწილეობენ. ზესტაფონელი ანა ჩაფიძე და ანა კალანდაძე კონკურსის პროფესიონალი ჟიურის შეფასების შედეგად საფორტეპიანო ნაწარმოებების საუკეთესო შემსრულებელთა შორის აღმოჩნდნენ. Ამ კონკურსზე მე გავხდი დიპლომანტი და ამ კონკურსის შედეგად ჟიურის წევრების რეკომენდაციით მიემგზავრებით 9 დეკემბერს ბურსას საერთაშორისო კონკურსზე, რომელიც ასევე ძალიან ტიტულოვანია. Და ტენერიფეში მე შევასრულე მოცარტის ფანტაზია, რახმანინოვის ეტიუდ 2 და დებიუსის ესტამპი. მოვიპოვე პირველი პრემია და გავხდი ლაურეატი. ასევე ავიღე ბურსას ფინალის სერტიფიკატი, რომელშიც დეკემბერში მივდივართ 9-ში. ასევე ავიღე გერმანიის საერთაშორისო კონკურსის სერტიფიკატი. ზესტაფონელ პიანისტებს სერიოზული წარმატებები მანამდე არაერთ რესპუბლიკურ თუ საერთაშორისო კონკურსებში აქვთ მოპოვებული, მათ შორის ლორეტ დე მარიშიც, სადაც ანა ჩაფიძე პირველ ადგილზე გავიდა. 8 წლის ანა კალანდაძე კი, რომელიც აღნიშნული კონკურსის ყველაზე პატარა ქართველი მონაწილე იყო, მესამე პოზიციაზე აღმოჩნდა. ორივე პიანისტი საფორტეპიანო ხელოვნებას პედაგოგ ლელა მინაშვილთან ეუფლება, რომელიც ტენერიფეს ვარსკვლავების ჟიურიმ ამჯერად მაღალი პედაგოგიური მოღვაწეობისთვის საერთაშორისო ხარისხის სერტიფიკატით დააჯილდო. თავისი მოსწავლეების წარმატებებზე საუბრისას იგი განსაკუთრებულ ხაზგასმანს სპონსორთა თანადგომაზე აკეთებს, რომელთა შორისაც კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსთან ერთად ყველაზე დიდი ხელშემწყობი კომპანია ჯორჯიან მანგანეზია. უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს. უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გენერალურ დირექტორს, ბატონ ვლადიმერ ლოზინსკის. გვიყვარხართ ძალიან ბატონო ვლადიმერ, უღრმესი მადლობა თქვენ ამოდენა უბადლო გულისხმიერებისათვის. ასევე უღრმესი მადლობა მინდა რომ გადავუხადო ქართულ-ამერიკული შენადნობის მენეჯმენტის დირექტორს, PR დირექტორს, ბატონ ზაქარია ზალიკაშვილს, ბრწყინვალე და გულისხმიერ პიროვნებას, ასევე ენერგეტიკის დირექტორს ბატონ დავით ჭანტურიას და საერთოდ კომპანია ჯორჯიან მაგანეზის ყველა თანამშრომელს. მორიგის საერთაშორისო საკონკურსო მზადება ორივე პიანისტისთვის ახლა აქტიურ ფაზაშია. ორივე მათგანს მომდევნო წარმატების მოლოდინის რეჟიმში უწევს ყველა საათის დატვირთვა. ეს მაშინაც ასეა, როცა მშობლიური მუსიკალური სასწავლებლიდან სახლში ინაცვლებენ, სადაც მეცადინეობა იმავე დამოკიდებულებით გრძელდება. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის საქმიანობაში ქველმოქმედებასა და სოციალურ პასუხისმგებლობას მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. დღეს რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები, ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის პირველი საამქროს ყოფილ მექანიკოს ამირან მაჩიტიძეს გაგაცნობთ. ვრცლად ჩვენი კორესპონდენტის სიუჟეტში. ჯერ კიდევ გუშინის ფეროშენადნობთა ქარხნის პირველი საამქროს მექანიკოსის ფუნქციას ასრულებდა. უბანზე არსებული სხვადასხვა დანიშნულების დანადგარებისა და აგრეგატების საექსპლუატაციო მზადყოფნაზე ზრუნავდა და სარემონტო ჯგუფზე დავალებებს გასცემდა. ახლა ეს უკვე მისი საქმე აღარ არის. ამირან მაჩიტიძე პენსიაზე გავიდა და ქარხნის ვეტერანთა დიდ არმიას შეუერთდა.
ახლა ისეთი განწყობა მაქვს, რომ ვითომ იმყოფები შეგულებაში. ერთი თვე შეგულება, მეკუთნის და ვიმყოფები შეგულებაში. შეგულებრივ ასე ვფიქრობ. და ისე მენანება, რომ დავტოვე ხუთი თვე მიმდინარეობდა სამგროს რემონტი. გაჩერებული ვიყავ. ხო და აგრეგატების შეკეთება, განახლება, რეკონსტრუქცია, ბევრი რამე გაკეთდა. ხო და მინდოდა მეყურები მაგ გარდანაც გავიგებ ხოლმე მდგომარეობას. ამბობს რომ თანამოაზრეებთან ერთად ხშირად ღამეებიც უთენებია სასურველის შედეგის მისაღწევად. აგრეგატ ვერაფერს ვერ გეტყვის. შენ უნდა მიხვდე. ბევრჯერ ჭირდება ოპერაცია, ჩარევა, ნაწილის შეცვლა. ლიანაც შეცვლათ, რეამინაცია და რა ვიცი ათასი რაღაც. პლუს ასტრაბო დახმარება ჭირდება, ღამე დაუძახნიათ, შუბლების დროს დაუძახნიათ. და ფაქტიურად არანორმირებული სამუშაო ჰქონდა სულ ჩემი დღე და მოსწრე. ჩემი არ იყო არც ღამე, არც შუბლება, არც ის ბევრჯერ გამოუძახიოთ. ამირად მაჩიტიძე ფეროშენადნობთა ქარხანაში 1982 წლიდან. მას შემდეგ მუშაობს, რაც იმ დროისთვის აფხაზეთში განვითარებული მოვლენების გამო იძულებული გახდა ტყვარჩელის ქვანახშირის შახტა დაეტოვებინა, სადაც უბნის უფროსის მოადგილის მოვალეობა ასრულებდა. ზესაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში ამირან მაჩიტიძე თავდაპირველად მეტალურგიულ მოწყობილობათა საამქროში ოსტატად დასაქმდა. იყო აგლომერაციის საამქროს მექანიკოსი, ბრიგეტების უბნის უფროსი. პირველ საამქროში კი მექანიკოსის პოზიციაზე 25 წლის წინ დაინიშნა, სადაც ძირითად პროფესიულ საქმიანობასთან ერთად არაერთი საავტორო ინოვაციური წინადადებისა თუ პროექტის რეალიზება მოახდინა, რამაც, როგორც თავად ამბობს, საგრძნობი ეკონომია მოუტანა მაშინდელ საწარმოს. ნებო გადამშვები მექანიზმები ელექტროდის არის ხუმელზე, რომელიც გამოვიდა წყობილებიდან, იმას აქვს სხვადასხვა დეტალები, შლანგები, რაღაცები და დაისვა საკითხი ცეხის გაჩერებაზე. არ უნდა გაჩერებულიყო სამგრო. ანდა თუ რამეს მოახერხებთო და ისო აქ თუ რამეს გადააკეთებთ იმნაირად რომ და მე შევქმედი მე რაღაც იმ ახაზები პროექტი წარმოვადგინე, ეს პნევმო გადაშვება გადავიყვანე მექანიკურ გადაშვებას. გავამარტივე შედარებით. ეს მექანიკური უკვე იმნაირ რაღაცა იყო რომ მის გაჩარხვა შეიძლება და ადგილზე. სპეციალური ხრახნები იყო თავისი გაიკებინე და გამართ და იმ кайხანი მუშაობს სხვათა შორის სამბეო უმელს. პირველ სამქროში კარგად იციან ამირან მაჩიტიძის თავდაუზოგავი შრომისა და გამოცდილების ფასი, ამიტომ მის მიერ პენსიაზე გასვლის გამო სამუშაო უბნის დატოვება დანაკლისად მიაჩნიათ. პიროვნება არის ძალიან მრავალფეროვანი თავისი შემოქმედებითი და ადამიანური თვისებებით. მაგის გონებისა და აზროვნების პატრონი ქახვისათვის დიდი დანაკლისია, ნუ ახლა ბუნებრივი ადამიანმა თავის მოხუცებულობის პენსია ოჯახში და შვილებთან შვილიშვილებთან უნდა გაატაროს, მაგრამ როგორც ასეთი წარმოებისათვის, ნუ დანაკლისი ქვია, ბუნებრივია, ახალგაზრდაობა მოდის და ისინი დაიკავებენ ადგილს. ქარხნელია ამირანის მეუღლეც ირინა მაჩიტიძე, ცენტრალური ლაბორატორიის ნახშირბადების განყოფილების უფროსი ლაბორანტის მოვალეობას ასრულებს. ფეროშენადობთა ქარხანაში სამუშაოდ ორივე მათგანი ერთად მივიდა. მე და ჩემი მეუღლემ ერთად დაიწყეთ მუშაობა ფეროშენადობთა ქარხანაში და მოდივართ 82 წელში და მოდივართ ასე ერთად და ენთუზიაზმით, რა ქვია. და თვითონ ძალიან თავის საქმე ძალიან კარგი მოყვარულია, ძალიან ისეთი ერთგულია, სამკუს ერთგული იყო, აი მაგის ყველაფერი რაც ეს აპარატების, ეს მაგის გადაკეთებულია, მაგის გაკეთებულია მათ. ძალიან უყვარს პირველი სამკრო და მე მგონი ძალიან გულიწყდება, ახლა რომ მოდის მან, ასე წამ ხასაკია. მაჩიტიძეებს ორი ქალიშვილი ყავთ, ორივე მათგანი ახლად დაოჯახებულია და პატარების მოლოდინში არიან. ამირანი ამბობს, ამიერიდან ოჯახისთვის მეტი დრო იქნება. სოფელ თუზში თავის გლეხურ მეურნეობასაც მიხედავს და მშობლიური საწარმოს შესახებ ინფორმაციებსაც გაიგებს, რომელთანაც განშორება ასე ძალიან უჭირს. ინდუსტრიული მაცნეს შემდეგ გამოშვებებში კვლავ გაეცნობით საინტერესო ადამიანების პროფესიულ და პიროვნულ შტრიხებს. ეს იყო გადაცემა ინდუსტრიული მაცნე. გემშვიდობებით ერთი კვირით. ნახვამდის.